ქეთი ცირეკიძე ჩაგვერთვება. ქეთი ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ნაფიჩხოლოში ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებელია და ის იყო მსურველი დირექტორების. ქეთი, მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. რომ მოგვიყვეთ, რატო ვერ განხორციელდა თქვენი სურვილი, რატომ არ აგირჩიეს თქვენ კანდიდატად, იმის მიუხედავად, რომ თქვენ შესაბამისი საკვალიფიკაციო გამოცდა ჩააბარეთ, როგორც ვიცით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემის ირგვლივ არ წყდება ინტერესი და ძალიან მინდა და გვინდა საინიციატივო ჯგუფს, რომ მედია უფრო აქტიურად ჩაერთოს და გააშუქოს ეს თემა. დიახმეც ვარ ერთ-ერთი დაწუნებული კანდიდატი, გავიარე ყველა საფეხური, რაც ამ პროცესს დევდა თან, თუმცა აღმოჩნდა, რომ წარდგენების სიაში არ ვიყავი. Და ამის შემდეგ, ეს არის 5 ოქტომბრის შემდეგ, ვითხოვთ შეხვედრას მინისტრთან, რომელიც გავცემს კითხვებზე პასუხს, რატომ მოხდა ასე. თუმცა ჩვენ ჯერჯერობით ამ საკითხთან დაკავშირებით არავინ არ გამოგვყვებია. და თქვენ რას ფიქრობთ, რატომ მოხდა ასე, ან როგორი კანდიდატი შეარჩია სამინისტრომ? Процесси არის იმდენად უცნაური, რომ მრავალგვარი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. Чем ირგვლივ კანდიდატები, რომელიც წარადგინა სამინისტრომ, უმრავლესობა არის ოცნების პარტიის აქტივისტები, კომისიის თავმჯდომარეები, იყვნენ აქამდეც და ალბათაც ასე იქნებიან და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი ვერსია შეიძლება ვთქვათ და ამაზე საზოგადოება აქტიურად საუბრობს, რომ ეს არის პოლიტიკურად გაკეთებული და ამიტომაც მოხდა ისე, რომ კონკურსანტები, რომლებიც ალბათ აქტიურად არ ვიყავით ამ საარჩევნო პროცესში ჩართული და ალბათ არც მიგვაჩნია სწორად, რომ იყოთ აქტიურად ჩართული, დავჩით ამ ყველაფრის მიღმა სამწუხაროდ. Кэти, ай, რომ გითხრათ თქვენს мотиваციაზე, რატომ გინდათ, რატომ გინდოდათ სკოლის დირექტორად არჩევა, დირექტორობა, რა გეგმები გქონდათ სკოლაში? დიახ, ანუ ეს კითხვა ისე სხვათაშორის ძალიან ხშირად ისწრება იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ვთქვი, დირექტორის ანაზღაურება საკმაოდ დაბალია ჩვენს მოცემულობაში და ენთუზიაზმზე შეიძლება იყოს ხშირად დამოკიდებული. Შეიძლება, მაგრამ მე პირადად ძალიან მინდოდა, რომ ის რუტინული ცხოვრება, რომელიც ახლა სკოლაში არის, მინდოდა, რომ უფრო აქტიურ რეჟიმში გადასულიყო. მინდოდა, რომ სკოლა არ ემართა ერთპიროვნულად საგანმანათლებლო ლიდერს, ანუ სკოლა ემართა სასკოლო საზოგადოებას და ეს მოხდარიყო პასუხისმგებლობის დელეგირებით. ეს იქნებოდა მშობლები, მოსწავლეები, კოლეგები, მიგვიღო სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა, რომ ეს გამოცდილება მეტად კონდა. Და ის მიზნები, რომელსაც სამინისტრო გვთავაზობს, ყოფილიყო რეალურად განხორციელებული და ეს არ ყოფილიყო მხოლოდ ქაღალდზე დაწერილი და ამაში ყველაფერში აქტიურად, რა თქმა უნდა, იქნებოდა თემი ჩართული, იქნებოდა ადგილობრივი თვითმმართველობა დაინტერესების შემთხვევაში, თუმცა ასე არ მოხდა. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი, წარმატებებს გისურვებთ. იმედიოდეს მოგეცემათ თქვენი ამ გეგმების განხორციელების საშუალება. დაგემშვიდობებით, მადლობა.